საზოგადოებრივი რეზონანსის შემდეგ კომპანიას, რომელმაც წერეთელზე სამუშაოები უხარისხოდ შეასრულა, ახალი ხელშეკრულებები აღარ გაუფორმეს. Სკანდალურად გაშვებული Millennium Builders Group-ი მომხდარიდან მალევე რეგიონებში დაახლოებით 13 მილიონიანი 7 ტენდერისთვის შეარჩიეს, რასაც კრიტიკა მოჰყვა. Merias იმის გამოც აყვედურობდნენ, რომ დაწუნებული კომპანიები შავ სიაში არ მოხვდნენ. Ახალი ტენდერების გაუქმების გამო Millennium Builders Group-ი მედიას ადანაშაულებს. Tamar Demetrashvili გვეტყვის რა პრეტენზიები აქვს კომპანიას. Millennium Builders Group-ი თბილისის მერიას უჩივის, დავიწყოთ ამით, თუმცა უკმაყოფილოა, რომ მედია პროცესებში ჩაერია. Მეტიც ჟურნალისტებს აბრალებენ რეგიონებში გამოცხადებული იმ ტენდერების გაუქმებას, რომლებშიც Millennium Builders Group-მა გაიმარჯვა. Კომპანიამ დედაქალაქის მუნიციპალიტეტის წინააღმდეგ საჩივარი უკვე შეიტანა და კომპანია შეეცდება დაამტკიცოს, რომ წერეთლის გამზირის პროექტიდან მათი მოხსნა უკანონო და უსამართლო იყო. Თუმცა კომპანიის ხელმძღვანელის სურვილია, რომ ეს ჩუმად და უხმაუროდ მოხდეს, სამაში კი ხელს სწორედ ჟურნალისტები უშლიან. Sistema, cu situația cu atât, ahitan, vizina sa, oceleba sa, vizina sa, vizina sa, am realova si da uicea greu, tu ești romeli, halki, tu alo, diseti, am bavi, atehet, e da uicea greu, tu ești da uicea zaral, da iseu, tu ești da halki da zaral, da iseu, tu ești da zaral, da iseu, tu alo, da ureha, da uci tu lucru, bro, bili fi smeria, da si uași, tu ești cu atât, tu ești poziția, tu ești mai și mă uit, mă uit, de vita, da uicea greu. Conda, ta uicea greu, ima, da sunt am uicea greu, da, raga, mă uit, ima, ta uicea greu, aș vrea ce mi-e greu, am greu. Tu ai mutat, ai stat pe patru, ai rasat, ai stat pe patru, ai stat pe patru, ai stat pe patru, ai Წერეთლის გამზირზე მომუშავე ორივე კომპანია კი შავ სიაში უკვე შეიყვანეს და ეს 5 თებერვალს მოხდა, ამას ადასტურებს შესყიდვების აგენტოდან დღეს ფორმულაცვის გამოგზავნილი წერილი. Დოკუმენტში აღნიშნულია ორი განკარგულება, რომლებიც სწორედ 5 თებერვალსაა გამოცემული და რომლის საფუძველზეც Millennium Builders Group-ი და RTD შავ სიაში შეიყვანეს. Მიზეზი კი ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არაჯეროვნდა შესრულება. Იმავე დღეს საღამოს კი სიღნაღის და გარდაბნის მუნიციპალიტეტებში გამოცხადებული ტენდერები თავად ამ მუნიციპალიტეტებმა გააუქმეს. Motivele არ უკავშირდება არც შავსიას და არც მედიის გავლენას. Ზოგიერთ შემთხვევაში სატენდერო კომისიები პროექტში გამორჩენილ ქუჩებს, ზოგ შემთხვევაში დაფინანსების ნაკლებობას, ზოგ შემთხვევაში კი პროექტში ცვლილებას ასახელებენ. Საუბარია 7 ტენდერზე, რომელთა ჯამური ღირებულებაც 13 მილიონს აჭარბებს. Ei, tenderii, am iucat asta, nu jurnalisturi, ai am gamosul de bici, am de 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 gamosul de ისე მომწარ რა, მაჩუკარ და რაღაცა პატი ვიმცა. Tuki Millennium Builders Group-ი მიიჩნევს, რომ ამ ტენდერების გაუქმება მედიის ბრალია, მაშინ გამოდის, რომ გარდაბნის და სიღნაღის მუნიციპალიტეტების სატენდერო კომისიებმა მოიტყუეს და ოფიციალურ დოკუმენტებში, რომლებითაც ტენდერი გაუქმდა, არასწორი ინფორმაცია ჩაწერეს. Ამ შემთხვევაში შავ სიაში შეყვანილ კომპანიის დირექტორს დამატებითი არგუმენტები ეძლევა, რომ სასამართლოს კიდევ რამდენიმე სარჩელით მიმართოს საკუთარი უფლებების დასაცავად. Ჩვენ კი ჩვენი მხრივ შევასრულებთ მოვალეობას, ჩვენს მოვალეობას და ამ სასამართლო პროცესებს აუცილებლად გავაშუქებთ.